მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ახალაური. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით გურჯაანის რაიონის სოფელ ჩუმლაყში, ჩემ ატმის ბაღში. ეხლა მიმდინარეობს შეწამლა კაპტანით და ჰერკულესით. კაპტანი არის ფუნგიციდი, რომელიც ეხმარება მცენარეს დაძლიოს ფოთლის სიხუჭუჭე და ჰქონდეს ჯანმრთელი და საღი ფოთოლი, რაც წინაპირობაა იმის, რომ მოვიყვანოთ კარგი მოსავალი. ასევე კაპტანში გარეული გვაქვს ჩვენ ჰერკულესი, რომელიც ეხმარება მცენარეს მონილიოზის დაძლევაში. ამ მომენტში ჩვენ ვწამლით ატამს. სპილენძის შემცველი გვაქვს დასხმული დრიბლინგი, დაახლოებით 7-8 დღეში გავუმეორეთ ჩვენ ბოქსერი. 3 წელია ვთანამშრომლობ ბარაქასთან, ვწამლი ბარაქის წამლებით, რაც გვეხმარება ჩვენ უხვი მოსავლის მიღებაში. ასევე ბარაქას აქვს ძალიან კარგი სხვადასხვა დასახელების პრეპარატი. მარტო ატამზე არა, ეს არის ვენახი, ერთწლიანი კულტურები და აუცილებლად ვაპირებთ ბარაქასთან თანამშრომლობის გაგრძელებას. ასევე ბარაქას აქვს ნაცრის წამლები, რომელიც იძლევა 100%-იან შედეგს ატამშიც და ვაშლატამაშიც. ყველას უსურვებ ბარაქიან წელს, ყველას უსურვებ უხ მოსავალს, ყველას უსურვებ ჯანმრთელობას.